სალამი ჩემო კარგებო. საუკუნე არ მინახეხართ. მომენატრეთ, ძალიან მომენატრეთ ჩემი არხი. ძალიან მომენატრა რაღაცის მზადება თქვენთან ერთად ჭორაობა. დიდი მადლობა კომენტარებისთვის რომ წერდით. და აი დავბრუნდით. არ ვიცი კიდევ რამდენი ხნით დავიკარგები ამ ვიდეოს შემდეგ, იმიტომ რომ უამრავი საქმე მაქვს. უამრავი საქმე, მართლა ძალიან ბევრი საქმე. რო ამბობენ რომ ეს თვით დასაქმებულიო დღე-დღე მუშაობსო მართალია. თვით დასაქმებული მუშაობს სულ და ვიღაცაზე როცა მუშაობ, გაქვს რაღაცა გრაფიკი. დილის 9-დან საღამოს დავუშვათ 8-მდე, 5-მდე, 6-მდე საუკეთესო ვარიანტი. მე მუშაობ სულ დღე და ღამე. იმიტომ რომ სულ სამსახურში ვარ, იმიტომ რომ სამსახური მაქვს სახლში. მოდით გოგოებო და ბიჭებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემ არხზე, კეთილი იყოს ჩემი დაბრუნება ჩემსავე არხზე ამ ვლოგით. რაღაცებს ვამზადებ და მოდით მოვამზადებ თქვენთან ერთად. თან ვიჭორავთ. გადავწყვიტე რომ ეს ჩემი ეზოს ვაშლია. ვაშლს ჩემთან დიდად არ ეტრფიან. ამიტომ გადავწყვიტე რაღაც გამოვაწყო. სამგერად გამომცხარები გვიყვარს. ნამითი. ეს არის ჩვეულებრივი, ნახეთ როგორი დიდი ბუშტუკა. ჩვეულებრივი საფუარიანი ცომი, ისეთი როგორცაც მე ვაკეთებ ხოლმე. და ჩემი ვარცხნილობა არ შეიმჩნიოთ. თანაც რაღაცა გადავწყვიტე რომ ყავისფერზე უნდა გადავიდე და აი ეს ზოლი მაქვს ყავისფერი და ისევ შავზე უნდა დავბრუნდე. ანტენა. გადავწყვიტე აი ამ საფუარიანი ცომით ჩავატარო ერთგვარი ექსპერიმენტი. უნდა გამოვაცხო სინაბონები. მოდით რაღაცა ცოტა დავწევ იმას, ხო? დავწევ, თორემ ხელები არ მიჩანს და ზემოთ ტვილა კედელი ჩანს. აი ასე. ბატონო. მე მგონი ნორმალურია. ხო და ახლა გავუწვნი ვაშლს და წვრილად დავჭრი. თან ვიჭორავ. ამ საფუარიანი ცომით დღეს გამოვაცხე ჩემებური ლობიანები. ჩემს არისხს მანქანა მიმღერა, ხალხო უშუაღამეა, სადაცაა ტასიკო მუშაობას მორჩება. მე კიდე გადავწყვიტე რომ ხვალისთვის გამოვაცხო რამე. დღეს გამომწვარი უკვე მქონდა, როგორც გითხარით ეს იყო ლობიანები, დავამოვამე ახლებურად. ადრე უხალავდი ხოლმე, თუ უხრაკავდი ხოლმე ხავს. მერე დედაჩემმა აღმოაჩინა რომ სიამოვნებს ესე და ვამატებდი სუნელს, ყვითელ ყვავილს, ძალიან ცოტა ქინს, უცხო სუნელს და კარგახანს მასე ვაკეთებდი. მერე ამოვიღე ხახვი, მერე ამოვიღე სუნელებიც და ეხლა დავტოვე მხოლოდ მოხარშული ლობიო, მარილი, შავი პინპილი და ვდებ კარაქს. რაჭველებიც ესე აკეთებენ. თურმე, აბა იმას ქენით მომწერეთ ვინც იცით ნამდვილი რაჭველი ლობიანების ამბავი. მე ესე გამიგია რომ ესე ამზადებენ. აი ჩვენ მაკო ყავს და მაკოს ეწოდინება. საყვარელო მომწერი აბა როგორ კეთდება გულსართი თვითონ ლობიანის, თვითონ ეს ლობიო. და ვიცი რომ დებენ ღორის ქონს ტრადიციულად. მე რადგან ღორის ქონი არ მაქვს და ტასიკო მაგის შემჭმელი არ არის, ვდებ ჩვეულებრივად კარაქს. და ვდებ აი ამ საფუარიან ცომში, რომელსაც მე თავად ვაკეთებ ძალიან იოლად, არხზე სადღაცა უნდა იყოს, ვისაც გაინტერესებთ. აწერია რომ საფუარიანი ცომია იოლად. ხო და გამომდის ძალიან კარგი ესეთი რბილი და ნაზი ლობიანი. თხელ ცომს ვაკეთებ საფუარიანს და აი ეხლა გადავწყვიტე რომ სინაბონი მე გამიკეთებია ტრადიციული იმითი, ევროპული რეცეპტით, მაგრამ იმაშიც ვაკეთებდით, რომ ვსწავლობდი იტალიაში, საკონდიტროში, მაგრამ ასეთი საფუარიანი ცომი არ იყო ის იმას ვერ რომ მეკონდა. მე გავაკეთებ დღეს ამ საფუარიანით უშაქროთი და გულსართად ჩავდებ ვაშლს, დარიჩინს დაფქულს, ვანილს და ქარელში გუშინ შევიძინე მოხარშული ზგუშონკა, იგივე შესქელებული რძე. ყიდიან წონით და ერთი ადგილია საკონდიტრო და
გუშინ ჩემს მომხმარებელს ჩავუტანე, გველი შეიძინა გოგომ და სათამაშო გველი. ხო და ბარიღამ იქ მივდიოდი და ესეთ ჩავუტანე ბანკში საქმე მქონდა და ბარიღამ იქაც შევირბინე და 9 ლიტრიან ჭიქებში დებენ და პიან. დიდხანს ყოფნის ხოლმე, 2 ჭიქა წამოვიღე, ახალ წელსაც მეყოფა. ახალ წელს მაინც რაღაცებს გამოცხობა მომიწევს. თუ შეკვეთების აღება არა, აბა ვნახოთ. აი ესე, გავთ თქვენი თან დავასუფთავებ რა, თორე მე ალაგება მეზარება ხოლმე ძალიან. წლების პროცესში უფრო იოლია წლის გადავნება და ასე შემდეგ. ვაშლი გარეცხილი სუფთა გაგრიალებული იყო, ახლა ავგები და პატარა კუბიკებად დავჭრი. არ დაფასაც კი არ გამოვიყენებ, ისე დავჭრი. აი ესე შემოკარგებო. როგორ ავარ, რას ვაკეთებ, ახლა მე მოგიყვებით. თუ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა. თუ არ გაინტერესებთ, არ შემოხვიდოთ, და ხომართ არის. მაგ ძალიან ბევრი საქონელი, როგორც იცით, გავედი მე TikTok live-ში. ჯერ TikTok live-მა არ გამიშვა live-ში, იმიტომ რომ 1000-ზე მეტი ის უნდა ყავდესო გამომწერიო, მაგრამ მე რატომაც არ მოიცადა 1000-მდე და 200 გამომწერზე თვითონ შემომთავაზა, რომ ხომ არ გინდათო, გახვიდეთო live-შიო. ჰაერღუმელიც გაცხელდა ამასობაში. ხო და გავედი, მქონდა ბავშვის, თოთო ბავშვის, სადღაცა წლამდე მაქსიმუმ მეორადი, მაგრამ ძალიან მაღალი კატეგორიის საქონელი, რომელიც კიდევ და ვერ ამოვყიდე და ჩემთან გასაკვირად აღმოვაჩინე, რომ თურმე გაყიდვა შემიძლია და თანაც ონლაინ. დარს თუ ისე ცუდად. ყველაფრის სწავლადია. ყველაფრის სწავლა და დამოყალიბება შეიძლება. ხო და ვყიდე ვერ გავყიდე. იმდენია ეს წვრილები, ძალიან ბევრია და დრო ვუბრუნდები ხოლმე. ავიღე ძალიან კარგი სათამაშო, მაღალი კატეგორია. თქვენ იცით, ჩემი სიყვარული რბილი სათამაშოების მიმართ. თვითონ ეს ტიპაჟები და პერსონაჟები მომწონს გაგიჟებით, უცხო სათამაშოები. ეთყობა მაკლდა, იცით? ყველას გვაკლდა, როგორც ჩანს, იმიტომ რომ კიდველიც ბევრი ყავს. და ჩემი ასაკის მყიდველები არიან, როგორც ჩანს, ჩვენ თაობას აკლდა ეს ლამაზი სათამაშო. რატომ იყო როგორი წელიწადი ბავშვი გონება ჩული. ავიღე ერთი პარტია ფუთებით, მაშინ როცა იყო ხელმისაწვდომი, სათამაშოზე არის, აი არ ვიცი როგორი ის არის, რა ქვია, კისრისტე ხო არის ქალაქში. ესე იოლი კი არ არის, დავედი და ვიყიდე, რიგებში დგანიან და ხალხი ცემს რიგში ერთმანეთს და ინდურებს. ასე ჩემო ბატონო. ავიღე ძალიან კარგი შარფები, რაღაცა სპარსულ სტილში, ესეთი გობელენის ძებრი. თან საქმე, ვანილს დავაყრი ახლა ამ იმას, თან ვაშოს. სუფალის ზომით. ცოტა გაქვაში, ცოტა სჭირდება, ბევრი გაგბევს ჭირდება. მე მგონია რომ მშვენიერი გამოვა. აჰა. რულეტად გადავახრო და იქნება მშვენიერი. ეს ვანილი შემოკარქებო და ცოტა კონიაკი ჩავასხათ. ცოტა. ასე. აჰა. სასიამოვნო იქნება. შემდეგ უკვე ცალობაში ავიღე. შემდეგ ავიღე მხოლოდ დიდები ერთ რეალიზატორთან, რომელიც პატარებს ყიდის, ანუ აპარატები როა, ხო იცით ესე რო იღებს. მონეტას რო აგდებენ და რომ დაამოაღებინო. იმათ ჭირდებათ პატარა და საშუალო ზომები და ნახეთ აი ამ ფორმით ყიდიან ჩვენთან. თბილისშიც იყიდება, რა თქმა უნდა, ეს დიდი ძეხვებით არის შეკრული, როგორც მოხარშული, ასევე
არა მოხარშული, თეთრიც და მუქიც მოკლედ იყიდე. და მე მგონი რომ აი ეს სავსებით საკმარისი იქნება დატკბობისთვის. ეს არ არის 9 კილო მე მგონი, მაგრამ მე მაწყობს. ქილისას ყველა ვარიანტი ჯობია, ფასითაც და რაღა თქმა უნდა ხარისხითაც ჯობია და ჯობია. ჯობია და ჯობია. აჰა, ასე. ჩემო ბატონო. ცოტა შაქარსაც დავაღეს, ცოტას. დაახლოებით მაქსიმუმი 2 სუფრის კოვზი მეტი არის. ნაწილი გავყიდე, ნაწილი გავაგზავნე, ნაწილი ვერ გავყიდე, ნაწილი დასაკერებელია, ნაწილი გადასაკეთებელია, ნაწილი შესავსებია, მოკლედ ამ ყველაფერს მე ვაკეთებ ნელა-ნელა, მაგრამ დამიგროვდა საქონელი ბევრი, დამიგროვდა გასაგზავნებიც ბევრი და ეს 2 დღეა, აი რასაც ქვია, არ გავჩერებული ვარ და ძალიან დავიღალე, იცით რითი დავიღალე? იმითი დავიღალე, რომ სუფეხებში მედება ეს ყველაფერი და მუდმივად უნდა იყოს წესრიგში და სახლის საქმესთან შეთანხმება ცოტა მეძნელა აი ამ ყველაფრისა. უი, დარიჩინი დავიწყდა, დარიჩინი, თავარი პერსონაჟი. დარიჩინი მაქვს როგორც დაფქული, ასევე უი, ეს თავსახური რატო აიხადა? ეს ისეთი კარგი ყავა. აფრიკული. ახო და დარიჩინი ჯოხიც მაქვს, მაგრამ დაფქული, ამჯერად დაფქული მინდა და ერთი ჩაის კოვს დავაყრე. ძალიან მიყვარს. იცით საიდან მიყვარს? დედამ ისწავლა ნუტელას გაკეთება, მე რო ვიყავი პატარა. სადღაც ესე 10, 11, 12 წლის. ჯერ ამ ნუტელას ყიდულობდა ხოლმე ვიღაცა სპეკულიანტთან, საიდანაც ჩამოხონდათ ევროპიდან. ხო და ეს ნუტელა ხო იყო, აი არ ვიცი რაღაცა. თვარიდან ჩამოვარდნილი მეტეორივით, უცხო და საოცარი და მე დედამ ამას ქნა. თავის თანამშრომელისგან ისწავლა, მე მგონი, არ აქვს უმატებდა კაკაოს მოხალულ თხილს, მაგრამ გემრიელად აკეთებდა. ხა ნუტელა არ იყო, მაგრამ რაც იყო, ის უფრო ბუნებრივი და ნატურალური იყო. ხო და ჩადო ლამას ქილაში, რომელშიც ადრე იყო დარიჩინი, ჩაყრილი და თავსახურს სურნელი ჰქონდა აღებული და კარგად მახსოვს, რომ ის ოჯახის ნუტელა დილით რო ვიღვიძებდი ხოლმე სამსახურში რომ წავსულიყავ, სამსახურში კი არა, სკოლაში რომ წავსულიყავ. სამსახური ველანდებას უნდა წავსულიყავ სკოლაში. ცხელ ჩაის მახვედრებდა ხოლმე და აი ამ დარიჩინის სუნიან ნუტელას ვისვამდი ხოლმე პურზე. კარგად მახსოვს. რა თქმა უნდა, ეს ერთხელ და ორჯერ მოხდა, სულ კი არ იყო, მაგრამ მე აი ეს მომენტი მახსოვს, რომ ცივი პერიოდი იყო და დილით დგომა ძალიან არ მიყვარდა. მაგ პერიოდში ისიც სხვათაშორის გათბობაც უკვე მოიკოჭლებდა ჩემთან სკოლაში. ეს იყო სადღაც მე 6 კლასი. უკვე მოიკოჭლებდა და რაღაცა ხო არის რაღაცა, რომ შეიძლება მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ რაღაცა მძაფრად გახსოვს ადამიანს. აი ჩემო კარგებო, გავაძნე. აჰა. ესე ყველაფერი კარგად გადავურია, ექვე უკვე შემიძლია რომ გავსინჯო. მისი შაქრიანობა ხარ დავამატო. ფინია. შაქარი უნდა წონა. სუზა. კაი, 2 სუფრის კოვზი არის, 3-4. კოვსაც არ მეფინდა პირველ. მოკლედ ბევრი საქმე მაქვს. რაღაცა ბევრ ადგილას წასასვლელი ვიყავი, წვრილ საქმეებზე, დედასთან მილიონჯერ გადასასვლელი. ეს ლაივის შემდგომ პასუხების გაცემა, ლაივის შემდგომ ჩაფუთვა, მერე
ამისი გაგზავნა, მერე ყურადღებით ყოფნა, ხო, დახვდან სახლში ამანაც, მოკლედ არც ეს არ არის მიული საქმე და ყველაზე რთული ამ სიტუაციაში მაინც ის არის, რომ შეიძლება 100-ში 1, მაგრამ ძალიან უცნაური ადამიანი გამოერევა და უცნაურს მე ვამბობ შეგვილებულად. იმიტომ რომ არის ადამიანების კატეგორია, რომლებსაც უბრალოდ არ ესმით, რომ ადამიანს ამის 4 საათზე არ უნდა მისწერო, დილის 8-ის ნახევარზე არ უნდა დაურეკო, რომ არ შეიძლება ერთი კი ყველა ნებისმიერი, ვინც რაღაცას შეიძენს, თუნდაც 1 კაპიკიანს, ეს მისი შრომით ნაყიდია, გეინდო, გადაგიხადა ის 1 კაპიკი და შენ ის 1 კაპიკიანის საქონელი უნდა ჩააბარო, მაგრამ არ შეიძლება იმ 1 კაპიკიანის საქონელს გადააყოლო და შეძენის შემდეგ 3 დღის განმავლობაში გაუთავებლად წერო დილას საღამოს შუა დღეს და იცით როგორ რომ აი ამ სათამაშოს სიგრძეც გავუზომეთ, გარშემოწერილობაც გავუზომეთ. აქ ლაპარაკია 5 ლარიან სათამაშოზე, მხოლოდ ერთი რომ აქ ადამიანს შეძენილი სისქე გავზომეთ, სიგანე მართლა მე არ ვაჭარბებ. გარშემოწერილობა გაგვაზომინა ადამიანმა, შემდგომ მქონდა პრეტენზია იმაზე რომ კურიერიო, ძვირიაო, არა და გაფრთხილებულია სათითაოდ ყველა, იმაზეც არის გაფრთხილებული ადამიანი, რომ 1 მივა თუ 5 მივა, 5 კილომდე მაინც 1 პასი აქვს, იმიტომ რომ კურიერიც ადამიანია, გოგოებო და ბიჭებო რა, ეხა მე არა ვარო იმაშიო, სოფელშიო და მითხრა თბილისის ისეთი გარეუბანი, რომ ჩემი აგარა უფრო ახლოა ცენტრთან, ვიდრე მისი უბანი. ხო და ბენზინი ხო ეხარჯება იმ ადამიანს და მანქანაში 1 სათამაშო უდევს თუ 3.5, მაინც 1 და იგივე ლიტრაჟი იხარჯება იმ ბენზინის, ხო? თანაც წინასწარ ხარ გაფრთხილებული. არა მე სადღაც უნდა დავხვდე, უფრო იაფი რომ იყოს, მე განაფულზე აბა რაზე ლაპარაკობ მაშინ. ხო და აი ესეთ სიტუაციებში მე მირჩევნია ხოლმე რომ ეხლა თქვენ მოგიყევით უბრალოდ ჩემი ამბები, თორე მე ამაზე ოდნავადაც არ მეშლება ნერვი, ყველა თავისებურია. ასეთ სიტუაციაში მე ადამიანს ვუუქმებ შეკვეთას, ვუბრუნებ უკან თანხას. მე მირჩევნია ის 5 ლარი არ ავიღო, მით უმეტეს რომ იმ 5 ლარიდან შეიძლება 50 თეთრია ჩემი მოგება, მეტი არა. მე მირჩევნია საერთოდ არ გავყიდო და არ ვიქონიო ეს 50 თეთრიანი მოგება, ვიდრე ეს მე ძალიან საჩოთი რო გახდა, საერთოდ და ვიცი რომ ადამიანი რომელიც ესე 3 დღის განმავლობაში ასე მოიქცევა, ჩაგეკირკიდება, ვიცი რომ ისიც რომ მიუვა სახში მეც რაღაცა პრეტენზია ექნება. არ დაემთხვევა ალბათ ის გარშემოწერილობა, ალბათ აღწერილობას არ დაემთხვევა, ნივთი აი არ ვიცი, მოკლედ ასე რომ მირჩევნია ხოლმე რომ ესეთი ამბები შეწყვიტა საერთოდ და აი ეს არის სირთულე, თორე დანარჩენი საქმეს ისედაც ვაკეთებთ, ხო მართალია. დასკო როგორ ახარ? კარგად, მორჩი მუშაობას და? გილოცა. აბა შენ იცი დაისვენ, ეხლა შევსვა. მაშვები რა ქვია, გოჩამ გოგოებს და ბიჭებს ვეჭორავები. ბიჭებს არ ვიცი, მაგრამ გოგოებს კი. რამას აკეთებ? ხო, შვენიერს, ველოდები შაქარი როდის ჩადნებ. წადი ახლა ბუბუს ჩაეხუტე. უჩემოთ წავიდა დაწვა დაიძინა, მეჩხუბა, წამოდი დაიძინეო, მაგრამ რო არ წავყევი, წავიდა თვითონ საძინებელში, გაიშოტა ლოგინზე და ძინავს. ხო და ესეთი ამბებია მოკლედ. უფრო ურთიერთობა რთული ვიდრე მუშაობა, ისევე როგორც იტალიაზე ვამბობ ხოლმე, რომ უიმე რამდენ შრომობენ ქართველები, ქართველები ბევრს კი არ შრომობენ. ქართველები ფსიქოლოგიურ წნეხში არიან. უფრო მეტად, რა თქმა უნდა, შრომობენ კიდევაც, მაგრამ უფრო მეტად ვიდრე მუშაობენ. აი ეს. რა ჯობია არის ეს ადამიანი. აი ესე ჩემო კარგებო. მაგრამ მე კმაყოფილი ვარ. კმაყოფილი ვარ იმით, რომ არ ვაძალებ ჩემ თავს, მსიამოვნებს ამის კეთება, მსიამოვნებს ლაივში ყოფნა და YouTube-ზე ამდენწლიანმა გამოცდილებამ თავისი გააკეთა. აბსოლუტურად არ მიჭირს პირდაპირ ეთერი გამოდის ფაქტიურად რა საუბარი. არ ვიბნები და არ ვიძაბებით. ასიკო მეხმარება ძალიან ეთერის დროს. ხო და
ძალიან კმაყოფილი ვარ მაგითი, რომ მაგითი კმაყოფილი ვარ, რომ არ მიჭირს ეს ამბავი. აი აქ ცოტა ფქვილიანი ის ამაქვს, ლარნაკია თუ ლანგარი, ხელები გადავიბანო. რამდენჯერ უნდა დაიბანო ეს ხელები? მუნია მოდებული, მუნი და უნდა დაიბანო, აბა რა უნდა ქნა. ხო და ბედნიერი ვარ რითი, იცით? თქვენი ძალიან კარგად იცით, რომ მე არაფერს არ ვაკეთებ, რაც არ მინდა. აი არ მინდა და მორჩა. ხო და ეს საქმე მინდა. ეს საქმე მომწონს სათამაშოებთან ურთიერთობა, მომწონს პირდაპირ ეთერში ადამიანებთან ურთიერთობა, მომწონს რა მომწონს კიდე ამ სიტუაციაში. მოგება მომწონს ჩემი პირადი შემოსავალი, რომელიც რამდენი ხანია არ მქონია. არავინ არაფერს არ მომადლიდა, ეს არავინ არაფერს არ მომადლიდა ნამდვილად, პირიქით ყველა მეუბნებოდა ოჯახში რომ დაჯიქიდა დაისვენეო, მაგრამ იცით რა ჩემოკარქებო, აი ეს დასვენებას მომბეზრდა რა, სუმფლად ის გავხდი, დაალაგე მოხარშე არ მომეწონა ეგ ამბავ და გადავწყვიტა რომ მე უფრო მეტი შემიძლია და როგორც აღმოჩნდა ეს არის ესე ვთქვათ ბიზნესი, რომელზეც მე ვოცნებობდი რომ მქონოდა. თუმცა არასდროს მიფიქრია რომ ონლაინ რამეს გავყიდდი, მაგრამ აი თვითონ ეს ბიზნესი, შემოსავალი, ჩემი პასუხისმგებლობა, ჩემი გადასაწყვეტი რომ არის, როგორი საქონელი ავიღო, რამდენი ავიღო, რა ფასში ავიღო, გავთვალო, აი ეს ძალიან მომწონს. ხო და რადგან მომწონს ეს ყველაფერი, არც კი მეზარება და მე დარწმუნებული ვარ, რომ არ მეზარება, არ გადავიწვევი, იმდენს ნამდვილად არ ვიმუშავებ, რომ გადავიწვევ. აი ხა ნახეთ რას ვაკეთებ აი ეს. ისე გავაბრყელებ, რომ ზედ გავაფინო ეს ვაშლი, ესე ვთქვათ, დამარინადებული ვაშლი, ხო და კარგად გავაფქვილიანო, საერთოდ ზეთიანი საკეთებენ ხოლმე. ბევრი ფქვილი არ შევიდეს, მაგრამ რაღაცა ეხლა არ მინდოდა და რაღაცის გაზეთიანება, თან უკვე ის იყო ლანგარი იყო, თავაზი უფრო სწორად პოდნოსი იყო უკვე ფქვილიანი და კიდე დამრჩა ცომი, ხვალისთვის გულსართი მაქვს, ხო გავაკეთებ კიდე ლობიანს ერთი-ორი ცალი გამომივა. ხო და მოდი ხა გაჩვენებთ. აი ასე ამიტომ დავიკარგე ჩემო ფრჩხილების გაკეთებაც ძლივს შევძელი, ნახეთ რა ლამაზად გამიკეთა ჩემმა ეკუნამ. იმდენი ვიძახე რომ ყველაფერი ჩემ სახლთან მოიტანეს მეთქი, რომ ჩემი ეკა დედაჩემის სახლთან რომ დავდიოდი ხოლმე შილაკზე, აგერ გადმოიტანეს მისი სალონი ჩემ კორპუსთან. ყველაფერი არის ჩემს გარშემო. ერთადერთი რაც მაკლია ჯერჯერობით ეს არის თეატრი და კინო, მაგრამ სკოლის გვერდზე არემონტებენ ყოფილ იმას სპორტ დარბაზი იყო თუ კულტურის სახლივით რაღაცა, ხო და არემონტებენ და იქ იქნება კინო. ასე რომ ეგეც მალე სანათლებელი აღარ მექნება. კინოშიც აგერ ვივლი და შეიძლება თეატრშიც. სცენას უკეთებენ და შეიძლება გასტროლზე ჩამოვიდნენ ხოლმე. სპექტაკლები ჩამოიტანონ. ეხლა რაც უფრო მეც ჩავდებ ამაში, მით უფრო დიდია შანსი იმისა, რომ გარეთ გამოჟონოს, მაგრამ საწავებო ახლა ეს ხო მართალია. ამიტომ როგორმე მივაცლი, როგორმე ასე ჩემოკარქე. რა თქმა უნდა, გარეთ გამოვა, გამოიჟონება. მოდით ეს ცოტა ესე გავუკეთოთ. ეს რაღაცა სინაბონსა და შტრუდელს შორის იქნება.
აი ასე. ნახეთ, როგორ არის. ეხლა ემისი გადატანა იქნება საცხობ ფორმაზე, არც თუ ისე იოლი ამბავი. შეიძლება გაიხეს. თქვენ ნახეთ ეს რა გემრიელობა გამოვიდეს. თქვენ ნახეთ. აჰა, ხელები კიდევ ერთხელ გადავივანოთ. და ეხლა სველი ხელით ცოტას დავაბრყელებ, აი ასე. ვახ, ეს ვერ შევახორცე. ვერა. არა უშავს, ესე იყოს. ესე იყოს და ცოტას დავჩხლიტავ, რომ ჰაერი გამოვიდეს. შევსვავ ახლა წინასწარ გახურებულ ჰაერ ღუმელში 180-დან 200 გრადუსამდე, არ ვიცი, ნახევარ საათს დავაყენებ დროს და შევხედავ. ჯერჯერობით ქვედაწვა მაქვს ჩართული და მერე ზედასაც დავამატებ. უსახურია, მაგრამ გემრიელი იქნება. დავტოვოთ ახლა ჩვენი სამზარეულო და მოდით აქ ვიჭორავთ. თავდაყირა, აი გაჩვენებთ. აი, გამზადებულია გასაგზავნები. აი კიდე და პატარა ოთახში შევიტან. ყველა მას შეკვრას აწერია ვისი რა არის. ზოგი გასაგზავნია, ზოგი შემდეგ ლაივს ელოდება რომ დაამატოს. ჯერ არ გამომიგზავნო, მაგასაც სხვა ადგილი უნდა. უკვე ყველაფერი თავმობმულია და თავარია რომ თავმობმულია. დღეს რაღაცა სათამაშოები ვრეცხე, ვაშრე. კიდე კარგი რომ კარგი ამინდებია. რა კარგი ამინდებია ხალხო ნოემბერში რა. მე მახსოვს აგარაში ერთ წელიწად 7 ნოემბერს მოვიდა პირველი თოვლი. ხა არ დადო, მაგრამ თოვლი იყო. თუმცა ჩვენთანაც იყო -1 ღამე. იყო -1 ღამე, მამჩემმა თქვა, ისინიო რა ქვია, ქათმების წყალი გაყინული იყო. მანდარინის შემოსვლას გილოცავთ ხალხო, გვეშველა. ჯერმანი ბჟავია. მა არომატულია. ხო და ვაშრე და ზოგს რაღაცა გარღვეული აქვს, ზოგს რაღაცა პრობლემა აქვს, ლაქა აქვს, უნდა ამოვიყვანო. გასაკერები, დასაკემსები გვერდზე გადავდე სათამაშოები და აქეთ მაქვს მოგროვილი, მაგრამ აი ამ არეულობაში ნემსდაძებს ვერ დავიჭერ ხელს. და ყველაფერი უნდა დავალაგო, რომ ყველაფერი გავაკეთო. შაბათს მაქვს დაგეგმილი ლაივი, შაბათსაც და კვირასაც და მილანში გაფრენამდე, აი ეს ორი ლაივი გვექნება და ალბათ მილანში გაფრენამდე კიდე შაბათს გვექნება. არ გამომაპარო, მაკო წერდა მილანიო, როგორ გეკადრებათ შემოკარგო, რას ამბობ, არავითარ შემთხვევაში არ გამოგაპარებთ. რაღაცა მინდოდა მე თქვა დამავიწყდა. არა უშავს გამახსენდება. აი ესეთი ამბებია შემოკარგებო ჩემთან. ძალიან ბევრი, ძალიან კარგი ადამიანი გავიცანი. ჩემ ლაივებში. მარტო ისეთები კი არ არიან, რომლებიც ნერვებს არც ერთი არ მიშლის, ნერვები აღარ მეშლება, მე უკვე ჩემი ნერვიულობის ლიმიტი ამოვწურე მე ცხოვრებაში. მარტო ისეთი უცნაურები და მარტო ისეთი კლაუზნიკები არიან. იქენი იშვიათები არიან და გავიცანი მართლა ძალიან კარგი და ძალიან საინტერესო ადამიანები, ძალიან კულტურულები, ისეთი უცნაურობები მითხრეს, ისეთი უცნაური რაღაცები მომიყვნენ, რომ ამაზე მე ცალკე გესაუბრებით. ერთვენი ერთ დღეს. კარგად დავალაგებ აზრებს. რო არ გამომრჩეს. და ასკო დამცინის რა თქმა უნდა, რომ შენო ისახარო უცნაური ადამიანების მაგნიტი ხარ. მოგიყვებით მე თავგადასავლებს ჩემი ყიდვებისას, საქონლისას, გაყიდვებისას, ამაზე ცალკე ვილაპარაკოთ მე ეხა გვიანია, ჩემთვის ძალიან გვიანია და მე არ მინდა რომ ესე ბოდიალით მოგიყვეთ, კარგად მინდა მოგიყვეთ ესე გემრიელად, რომ მეც რომ ესიამოვნოს ისე რომ მოგიყვეთ. სხვა რა ხდება ჩვენთან? დედაჩემის მეგობარი, რომელიც რომ მთელი ზაფხული და შემოდგომის დასაწყისი აქ არის ხოლმე თბილისში წავიდა. დედა მოიწყინა ცოტა, ჩაუჯდა,
თავის სერიალებს ბოსტონში გასვლის მიზეზი აღარ არის, შიგადაში კაკალი თუ გაუარდება ხოლმე ყავს წელს მოსავალი კარგი არ იყო მთლად და აგროვებს მაინც ტეხავს, აშრობს, ახარისხებს. მორჩა უკვე კონსერვაციაში, მონსერვაციას, უკვე მითი პატარა სატვირთოებით ან მარშრუტკებით, ფურგონებით დადიან და ყიდიან მოსახალ მზეს უმზირას, კომბოსტოს, დედამ კომბოსტო იყიდა, ტომრით კარტოფილი შეიძინა, მოკლედ დათვივით არის მოგროვილი, ბორშის მასალა აქვს. ხო, ქათმები, რომლებიც შეიძინა ზაფხულში, არ გამოადგა და რაღაცა პასიურობენ და კვერცხს არდებენ, ასე რომ კვერცხს უყიდულობ. ხო და გუშინ რაღაცა ის უყიდე, ვიტამინი ვუყიდე. ჩვეულებრივი ვიტამინური ის არის რა, ნაკრებია. კვერცხს დაადებინებსო და ვნახოთ რას დაადებინებს. დილა ისეთი ნისლიანია ხოლმე, ისეთი ნისლიანია ხოლმე, ტრასის მხარეს იქით გაღმა სოფელი საერთოდ არ აჩანს ხოლმე. აქეთ ამ მხარეს საერთოდ არ ჩანს ხოლმე მთები. ერთ დღეს ჩემ აივანზეც ნისლის ფაფა იყო, ესეთი გაუმჭვირვალი, აი გეგონება დაგახრჩობსო ისეთი. ფოთლები გააყვითლდა, დააცვივდა, ქუჩაში რო დადიხარ ესე ფეხებს აფხაჩუნებ შიგნით. მე მიყვარს ფოთლიანი მაშინ სიარული. აი, ნახეთ, წაღან ფქვილიანი მქონდა ხელები, ძალიან ვარ მოხიბლული. პინტერესტში ვიპოვე ეს და გავაკეთეთ. თორე ძალიან ცუდ მდგომარეობაში მქონდა, ხელები გამომშრალი მქონდა ისეთი. ხელები მეკავებოდა, მე თვითონ მინდოდა გაკეთება ფრჩხილის, მაგრამ აი თავის შევიკავე, იმიტომ რომ ვიცოდი რომ დავიჩეხავდი ნუნებს და მე მიბრაზდება ხოლმე ჩემი ეკა, რომ ან მოდი ჩემთან შეკაი ადამიანო, ან გააუშვი ხელი ამ ნუნებს, ნუ იგლე ჩხორცებსო და თავი შევიკავე, გავანებე თავი, მივედი და გემრიელად მომაწესრიგა, იქვე დავჯექი და თმები შევიღებე. ზამთარი ახლა ზაფხულში მე თვითონ თვითხნაობ ხოლმე, არ არის პრობლემა და ზამთარში ჩავალ ხოლმე და უცებ გადამღებავენ და გამომიშვებენ. ძალიან კარგი სალონია, ძალიან კარგი სიტუაცია, ძველი ძალიან კარგი იყო, მაგრამ მე ამ ახალში შევედი, იმიტომ რომ ძველში სურიგებია, წინასწარ უნდა ჩაეწერო, ამ ახალში სხვათა შორის ძალიან ბევრი ხალხია. იხსნება და მაინც ყველა ნაშვება, რა ქვია, ყველა დადის და რიგი დგება და აი ესე ვართ მოწყურებულები ქალები სილამაზეს. ქარელში ვიყავი გუშინ და რა უცნაურია, რადგან საღამო როგორც კი დადგება 4 საათის შემდეგ ცხოვრება წყდება ქარელში. ხაშურშიც იგრძნობა ეგ ამბავი, მაგრამ ხაშურში იმდენად არა. ქარელი ესეთი ჩიხიროა. ჩიხია აი ტრასიდან პირდაპირ გზაზე არ არის რა, სიღრმეში უნდა შეხვიდე. ტრანსპორტი 4 საათის შემდეგ გარშემო სოფლებში და თბილისშიც აღარ დადის. აღარანაირად არ დადის. მაგ მხრივ არის მოუხერხებელი, რომ აი უნდა გამოხვიდე ტაქსით თუ საკუთარი მანქანა არ აქვს ტრასაზე, ავტობანზე და იქ უნდა დაელოდო იმას, რა ქვია, ხაშურის მხრიდან მომავალ იმას, რა ქვია, მარშრუტკას, რომ თბილისისკენ ან დასავლეთისკენ წახვიდე. და თვითონ ქარელში, განსაკუთრებით ცივ სეზონებში 4 საათის შემდეგ გეგონება რომ ხალხი არ ცხოვრობს. აი ყველა მაღაზია დაკეტილია, ყველაფერი. რაღაცა წვრილმანი მინდოდა და ვერ ვიყიდე, იმიტომ რომ დაკეტილი იყო. სამაგეროდ ვიპოვე ერთი დიდი გარაჟი და ამანათების პარკები ვიყიდე ძალიან იაფად. და ამავე იმაში, რა ქვია, შევიძინე ისინი, რა ქვია იმას. დიდი სტრეიჯები, დიდი ფოლგები, მოკლედ აი ეგეთი რაღაცაები რა. რაღაცა დაახლოებით მე-13 ფასში შევიძინე მომარაგებული, მაგრამ მე მიყვარს ზოგადად მომარაგება ზამთარში მეზარება, სიარული გასასეირნებლად არა. აი მეზარება სიარული იმაზე, საყიდლებზე, იმაზე, ამაზე და მიყვარს რომ არის ხოლმე და მე მგონი რომ ახალ წლამდე მაინც უნდა მეყოს რაც ახლა ეს ვიყიდე. მე ველოდები ახალ წელს, თქვენ ხო იცით როგორ მეყოს ახალი წელი და ახალ წლამდე ჩვენ გვაქვს შავი პარასკევი. უნდა გადავხედო ერთი ფასტაკლებებს და თქვენ იცით რომ მე საყიდელი მაქვს გასკურა. ძალიან მინდა გასკურა, კოხტა გასკურა და აეროგრილი მინდა ახალ წლამდე. არადა შავ პარასკევს ჩვენ უკვე საქართველოში ვიქნებით.
და მილანში არ ვიცი იქნება თუ არა შავი პარასკევი დაწყებული, თუმცა შავი მილანის შოპინგი მე ნაკლებ მადარდებს, ის ძვირიანი შოპინგი არ მინდა მე მილანში. რაღაცებს შევიძენ, მაგრამ არა იმას, რასაც ფასდაკლება იქნება. იქიდანაც იქაც მინდა უпростоრად, იქაც მინდა, რომ იქაც არის მეორადები, იქაც მინდა გადავხედო მეორადებს, სადაც არის სათამაშოები. ვნახოთ, აბა იქნებ იქ რა არის, უბრალოდ მაინტერესებს. უბრალოდ მაინტერესებს. ესპანურ ენოვანები ძალიან ბევრი მხვდებიან სათამაშოების ლაივი აქვთ. ინგლისურენოვანი, იტალიურენოვანი, რუსულენოვანიც მხვდება, საცალო არა, მაგრამ ხდება ხოლმე საბითუმოთ რო ყიდიან, ეთყობა რუსეთშია სადღაც და ესპანურენოვანიც ხდება საბითუმოც და საცალოც და იტალიური არ შემხვედრია. ბამბოლები. ბამბოლები არის თოჯინა. ბამბოლა არის თოჯინა. ბამბოლინი არის პატარა თოჯინა. და აი ეს. ხო ხედავთ ჩემი ახალი ბალიშკა ჩვენოთ. ეს შევიძინე სხვა ერთი ჩემნაირი და ჩემზე უფრო გამოცდილი და ბევრსაქონელიანი გოგოს ლაივში უსაყვარლესია გიჟდები გადარეული ვარ სქვიშია სქვიშიზი კომპანია სქვიშია და ფაქტურაც აი ამას ქვია სქვიში იუმთუნთენია ეს არის სკანდინავიური გნომი ნახეთ თვალებზე აქვს ჩამოფხატული, რომ ადამიანებმა არ დაინახონ და ესეც ვიკინგივით აქვს, აი ეგ ნაცნავები შეკრული. ხო საყვარელია, აბსოლუტურად ახალია, გიჟდები ისე მიყვარს. აი ვაფრე. ამას არავითარ შემთხვევაში არ გავყიდე ჩემს შეგდ. აჰა. ძინავს ნახევრად. ძინავს ნახევრად, მაგრამ მაინც კმაყოფილი ვარ, სულ ცოტა ხნით მაინც შემოვირბინე თქვენთან შემოკარგებო. უცებ იმას ვიზავ, ავტვირთავ ამ ვიდეოს და ძალიან ვეცდები, რომ თქვენთვის კი არა, ჩემთვის, იმიტომ რომ მე ძალიან მსიამოვნე. თქვენთან ერთადერთობას ვეცდები, რომ აი თავი მოვაბა, მივამაგრო, სადმე ეს ტელეფონი ან დავდო და აწაც წაგეჭორავთ. ახლა ეს გამოუძინებელი დაღლილი ქალის იმას რო არ უყუროთ ფიზიონომიას, ახლა დაგემშვიდობებთ. მოგიკითხავთ. იმედია, ყველანი კარგად ხართ, მშვიდობიანი ღამით შემოკარგებო და უახლოეს